მომიყვანე. მგონი მამას ეხედება. მამა. რა ვარ? მარილი. ნუ იგაშალა და ემა, რა ქვია, დაჯექი მამა ცოტა მოეწყვეტ ახლა სიტუაცია. ჩემა ლიბიზია მშიო და მე. ეგ მოდი გოგა დაჯექი. ახლა გამოიხედავს თვალებში ხუთი არის. ერთი წუთი მამა. თქვენ მარტო არ იქნებით მამა, მოიცა ერთი წუთი. მე? ერთი წუთი მამა, მაცადე. ერთი წუთი. რა ხდება ვასო? მე რა ვიცი, ტყეში მოგვიყვანეს. რა აი მე არაყი. არაყი? რა კაი ბუნება, რა მაგარია. მამა! ცოტა ბუნება. ის რა მომიყვანე? იგიჭებიან. ისი თქვა ისმის? მამა ვინ არის? ისინი ვინ ეს მოიყვანე? მაცადე, მამა, ერთი წუთი. აბა ნახე მამიკო, ნახე რა გადასარევი გარემო, ტყე, ბუნება, ლამაზი, ნახე რა შველივი გოგოები არიან, მამა. ნახე მამა, ჩემი მონადირეები ხო გაქვთ თოფები მწყობრში? ხო, მე არ ვხმარობ, არ ვისმის, ხო. მამა, აბა თქვენ იცით, დაგტოვებთ ახლა მე მარტო აქ ამ ტყეში. ატახვიდე! ატახვიდე იყავი? აგერ ვითები, მამა, ახლოს ვიქნები, იქეთა ვარ, ცოტა არა და რა ლამაზი ბუნებაა, როგორი ლამაზი მთებია. რომელ მთებს უყურებთ, აბა დაისვენეთ ცოტა და წავედი მამა, მე, წავედი. და აბა თქვენ იცით, მამა. მიდი მიხედე. რამდენი ჭიაჭველა მეხვევა ფეხზე. ცოტა მოწყვეტი. შვილო 200 დოლარი მაქვს გადახდილი ლარებში ექვივალენტი, აბა შენ იცი, მიხედე მამა. ქალთან ნამყოფი ხარ? ქალთან ნამყოფი როგორ არა ვარ, ვარ ქალთან ნამყოფი. ერთხელ ფიზიკის მასწავლებელმა წამიყვანა სტომატოლოგთან და ქალი იყო ისი. ქალი იყო ისიც და კიდე მამაჩემს რო ოპერაცია გავუკეთეთ, ის ქირურგიც ქალი იყო. ვარ ნამყოფი. ორჯერ. მამაჩემს დიდი ხანია რო იცნობ? კი. მაინც რამდენი ხანია? დიდი ხანია. დიდი ხანია. აუ ხელს ნუ მიფათურებ. ხელს ნუ მიფათურებ ხარ. შენი რატო არ აფათურებ და ჩემი რატო აფათურებ? ჩვენ უნდა გასწავლოთ ქალსა და კაცს შორის ურთიერთობა. ქალსა და კაცს შორის ურთიერთობა უნდა გვასწავლოთ? ხო. ასე რომ ყველაფერი უნდა გიკარნახო. ჩავიწერო? არა, ჩაწერა არ არის საჭირო. არ არის? თქვენ რა ქვიათ? მე ვასო? უი, ჩემს მეგობარსაც. როგორი დამსხვრე ბიჭი ხარ? მე ვასო ვარ დებილო შენ. უი, ვასო შენა ხარ? აბა გოგოები სად არიან? გოგოები იქით არიან რა შენ მიხედე. უი, თქვენ რა ქვიათ? ნათია. უი, დედაჩემსაც. დიდი ხანია სათვალეს ხმარობ? სათვალეს მე ბავშვობიდან ვხმარობ, აბა. სულ სათვალებს ვხმარობ მე. ახლომხედველი ხარ თუ ცალმხედველი? საერთოდ ახლომხედველი ვარ მე. მოგწონს ჩემნაირი გოგოები? შენაირი გოგოები? მოიცა. კი, ლამაზი ყოფილიხარ, მომწონს შენაირი გოგოები. რატო წამო კარავში შევიდეთ? კარავში რატო უნდა შევიდეთ ვითომ? დავიძინოთ. რა დავიძინოთ? მე უკვე ორი წელია შუა დღეს აღარ მაძინებენ, ისტერია ვიღაცა. მაშინ მე უკვე გავიზარდე, დიდი ბიჭი ვარ, აღარ ვიძინებ შუა დღეს. კი. მაშინ ვითამაშოთ. მოდი დედაშვილობანა ვითამაშოთ რა. იქნებ სხვა რამე ვითამაშოთ. სხვა რა უნდა სხვა რა უნდა ვითამაშოთ? როგორ უცებ გახდა? თოლქვრობანა რო ვითამაშოთ. ამას მე ვინ მგონი ვარ? რა თოლქვრობანა შენ? მე კონსერვატორია უნდა დავამთავრო ჯერ, გადი აქედან, უყური ამას აშხვართუ. ხო, კაი, ვითამაშოთ დედაშვილობანა. დედაშვილობანა ვითამაშოთ? ხო, ვითამაშოთ. დედა ვარ, დაგასწარი, სიო, დედა ვარ. იქნებ ვიცეკოთ მაშინ. ვიცეკოთ, კარგია, ვიცეკოთ. ეხლა დასხედი და გვიყურეთ როგორ უნდა შენი ის ჩართე რა, შენი სიმღერა, ჩვენ რო გვიყვარს, ვასო. მიდი, იცი რა მუსიკები აქვს? აბა. ვიცეკოთ რა, გოგოებო. რა კაი მზი არის. ხო არ მაგარი ხო არ მიგვეღო. კრემს ხომ არ წამისხმევდი? ბატონო? კრემს ხომ არ წამისხმევდი? კრემს? დიახ. კრემს წაგისხმევ, რა პრობლემაა? სად არის კრემი, აბა? არ გინდათ ცეკვა და ნუ გინდათ. რა შვები? ვაიმე, რა შვები? აი? სულ გაგიჟდი? საერთოდ არ წაგიცმე, ვიცოდე, ვინ გაგიჟდა? უყურე ერთი ამას რა დებილი ხარ შენ? არ გცოდნია კრემის წასვლა? მე გითხარი თავზე. აბა როგორ უნდა ვასო? აი განახო დებილო. მამიკო ესე შევა წერს რო გაიკართავთ ხოლმე მერე აა ხო. ხო. მოდი გამესვიდე. რა უნდა ჩემგან ამ გოგოს რა? რატო ჩაგეხუტო ვითომ? აი გადაიღე პური და ყველი არის. მე კიტრს გავსთქმნი ვასო. გავცქვენი კიტრი. სად არის დანა? დანა არ ვიცი, აქ იქნება სადმე დანა, აბა ისევ ჭამობთ, კაი. გიყვარს ლიმონათი? კი. მე არა. ხელებს ნუ მიფათურებ. რა უნდა ვასო მაგას შენგან? არა ჩემი კაი ტიპია რომ მოგვიყვანა, რატომ მოგვიყვანა ტყუილად? რამდენს ბედავენ უყურებ შენ? რა ხდება ბაბა? რა ხდება მამა? ჩემა ლიბიზია, რა ხდება გაგვაგებინეთ მართლა და მართლა რა. მამა, მიდით, მე გენაცვალეთ, მამიკო. აჰა, მოვედით მამა, რა ვქნა, აჰა. მერე მამა, დაანთეთ სიყვარულის მამა რა. ნუ გეშინია ჯემა ლებიძია ისეთი კოცონი აბა გიზგიზო რომ ცას ალის წვდებოდე. ეს გადაწვავს დღეს დამიჯერე რაც რაც კოცონი აგიტყვდა კაცო ცოტა ის მამა ბუნებაა რაღაცა. ვიცი, შეხედეთ რა სიტუაცია ეგზოტიკა. სწორად ამბობს ეს გოგო და იყო აი ხო ჩემ მამა მამა ხო ხედავ ჩიტები ბუნება ო ეხა ესეც აღარ მო ყველა ცხოველი მცენარე ყველა რაღაცა ჩიტები ჭიკჭიკებენ. შეხედე მამა ჩიტები რა დღეში არიან და თქვენ რა იყო რომ ვერ დაგზარეთ? ვიცი რა კარგი კარაქია. ჯემალ, где ты? ბიგუ დარაგაია ბიგუ. მიდი მამა მიხედე რამდენი საქმე გავაკეთო ერთად. ბიგუ დარაგაია. კარავში ხო არ შევიდეთ? კარავში შევიდეთ? აი, შოკოლადები მაქვს მან. შოკოლადი მიყვარს. წამო, წამო. შოკოლადები მეც მიყვარს. მალე გამოდი რა, ვასო. მეც მინდა შოკოლადები. კარგი. ველოსიპედი გყავთ? არა. მე სამთვლიანი მყავს. იცი რას დარბის? ოჰოჰოჰო. ვაიმე, იქ რა მორბის? სად მანახე? მე მგონი დათვია. აუ, დათვი კი არა, ვასო შეყვარებული თათიაო, საიდან დაგვინახა და სად მოგვაგბო რა? დაიწყებს ეხლა რა. აუ. ბიჭო, რა ხდება ბიჭო, რა ამბავია აქ, ე? სად არის ბიჭო, ეს ვინ არის ვაფშე გაჭირე ჩემი და იყო სოდორი ბიჭო. ჯემალი ბიჭო. ვასიკო, სად არის ბიჭო? სოკო მიირთვით, ჯემალი ბიძია, წეღან დავკრიფე. შენ დებილო, შენა მე ვერ ავცნობ და სოკოს როგორ ცნობ? სად არის ბიჭო, ვასკო, სად არის? აქ ვაფშე რა ხდება? თავი დამანებე რა. აა, დეჟო ქეიფობდა რამე, არა გისტორდება ჩემი დაიკო? არაყი, კიტრი, პამიდორი, ძეხვი, მაგარია რა, მაგარი არაყია რა. გიზია რა ეს რა, გიზის თუფთა. აუ, შენ გიჩვენებ შენ, სად არის ბიჭო, ვასო, სად არის? თავი დამანებე რა, კარავშია, კარავში ე. კარავშია? აუ, ჩემი. გიზია რა თუფთა რა. აი ბიჭო! რა ხდება, ბიჭო? რა გინდა ბიჭო აქ, რა გინდა კარავში, რა გინდა ეს რა არის? აუ ჩემი. აუ ეს რა დებილი ადექი ხლა, ადექი დავალ ეხა მოხილე. არ მომაგენი, არ მიდამანებე, წავი რა გინდა ვინ არიან ესენი ვაფშე, ვინ არიან ეხა დროზე? რა უნდათ აქ ამათ რა უნდათ, რა ხდება? რა ხდება აქ ბიჭო? რა ხდება და ბუნების დაცვის დღე არის. და ტყეში წამოვედით. ა და ბებერი მუხების მაგპონტში ამოყარი აქ? ა? გინდა ეხლა ეს ბებერი მუხები დაგიჭრო, დაგიხეხო და მუხლებში ჩაგიყარო, ა ბიჭო? რატომ იყვინი აქ შენ? ვაფშე შენი ბრალია ბიჭო. შენი ბრალია, შენ ამოიყვანდი ვარ, მე რა შუაში შენ ამოიყვანდი. გინდა ეხლა ვაფშე ტყეში დაგტოვო? ვერაფერსაც ვერ დამტოვებ რა. სუზე პირად ვიცი ეს გზები, ე. ხო და დავაი ეხლა მოხია. ვასო. რა მალე გაღამდა, რა მოკლე დღეა ვასო? დებილი ხარ რა, დებილი ხარ რა. მაგრამ ერთობით ჩემი დაიკოვები. შენ ვაფშე რა უბნები ხარ? ნახალოვკელი. ვა, ნახალოვკაში სილიკონელ თინას იცნობ? არ იცნობ? არა. აუ, ჯემი, აბა რა ბოჭი ხარ, არა ნახალოვკელი. რა ბოჭი არა? გეღივება არა? შენ ვაფშე გინდა ეხლა რომ აი ეგ ტუჩები ისე დაგიბერო უფასოდ ორ წუთში რა, სილიკონები რო დაგადო. ნუ მეძაბები, ჩემი დაიკო. დავაი ეხლა ნახალოვკა მოხიეს ეხლა აქედან. დავაი აჩუქა გოგო. კიდე ამას არ ასერჩი. შენი დედა ვაიმე გავიცემ გიჟია, ვაიმე იცვლის ეს! გავიცემ გოგოებო! ავიტაბარებე. არ მინდა შენთან არაფერი ვინ ხარ შენ ესეთი გაუგებარი და ყისთავიანი. აუ ქნაფო, შემენა მაგრამ ანერვიულებ რა. ხო იცი რომ იმენა ჩემი კუკუნიკა ხარ და მაგრა მიყვარხარ ტო? ავი დამანებე გითხარი ერთხელ. ხო იცი იმენა ჩემი შვილების მამა უნდა იყო ტო. შენ რო გიყურებ იმენა მაგიჟებ ვასკა. პატარა ვასკა რომ მეყოლება იმენა შენ უნდა ამიღზარდო. ხო და ხო იცი ხა ამათან რო შენ რამე შეგშლოდა იმენა ნათრევკას ოჯახში ვერ შევიყვან რა. ხო და ვინ იყვნენ ესენი ბიჭო? ვინ არიან? არ გეტყვი რა. ვინ არიან? რა შენი საქმეა? ვინ არიან? მამაჩემ ამოიყვანა. ვინ არიან? აუ რა ჩუჩუტა ხარ თო? აუ რა საყვარელი ხარ? კნაფუშ, ადე. ადე რა ადე კუკუნები, ადე კი კუკუნები, წავა მაგარი შოკოლადები დავითვიე, იმენა კარამელით. შოკოლადები აღარ მინდა. მიდი ბიჭო, ძალიან მაგარი შოკოლადებია. შენ სიცოცხლესთვის ვარ, მაგრა გაგვისტოდება. უაუ, გენახია, ძალიან მაგარი ხარ, ოპა.